უმრავლესობა ეს ბაგან წობილია რომ უსმინოს ყველას, რა თქმა უნდა იქნება კითხვები, ახლა როგორც თავმჯდომარე პარლამენტის თავმჯდომარე ლარი თვითონსაც კითხვებს, რა თქმა უნდა ეკონომიკური დარგის მინისტრებსაც მოუწევთ კითხვები. Ჩვენ საგარეო ურთიერთობისა და ევროპასთან ინტეგრაციის ამ კომიტეტებს უფრო საგარეო საქმეებთან ექნება ბუნებრივი შეხებები, იქნება კომიტეტის ხომები, იქნება უმრავლესობის, უმცირესობასთან შეხვედრები, ფრაქციებთან შეხვედრები, რომელიც დასრულდება დღეს ჩემი აზრით იმ საერთო განწყობით, რომ მთავრობას ექნება ნდობა პარლამენტისგან.